სპორტსმენი და ასევე მივიღე მონაწილეობა ღონისძიებაში, რომელიც ატარებს სახელს გზა ერთობისკენ. ეს ძალიან ემოციური მომენტი იყო ამ შეჯიბრში მონაწილეობა, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გულშემატკივრებს, არ მოველოდი ნამდვილად ამ ხელა გულშემატკივრობას და ამდენ ხალხს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ჩაიარა ღონისძიებამ, დავიხარჯეთ მაქსიმალურად. ვიყავით წარმოდგენილი 12 პროფესიონალი მრბოლელი, 12-ვე გავაკეთეთ ჩვენი მაქსიმუმი. დასრულდა ფესტივალი გზა ერთობისკენ რუხი 2018. დასასრულს გამართა ავტორბოლა საქართველოს ცნობილ ლიცენზირებულ სპორტსმენებს შორის. ძალიან კარგი შოუ შემოგთავაზეს მრბოლელებმა. შესაბამისად ხალხის დასრება იყო ძალიან დიდი და გაჩნდა მოთხოვნა, რომ მსგავსი ღონისძიებები ყოველწლიურად ჩატარდეს. მომავალი წლიდან გელოდებით სხვადასხვა სახის ღონისძიებებზე, მათ შორის მსგავსი ტიპის ავტორბოლებზე და სხვა უამრავ ღონისძიებებზე, რომელიც საკმაოდ საინტერესო იქნება ყველასთვის.